ქართული ხალხური სიმღერები 150 უცხოელის შესრულებით. ეს ხობში ფესტივალზე სიმღერა სამეგრელოზე მოხდება. მსმენელი კი პირველად მოისმენს ცნობილი ქართველი მომღერლის ძუკუ ლოლუასა და მისი ანსამბლის საუკუნოვან ჩანაწერებს. რამდენიმე დღეში უცხოელი და ქართველი მომღერლებისთვის ყველაფერი მზად იქნება, მათ შორის მეგრული კერძები და ჩოხებიც. ლილი ვართაგავა უკვე 47 წელია ქართულ ნაციონალურ კოსტიუმებს ქმნის. სამეგრელოში სახელგანთქმული მკერავი ამჯერად ქართულ ტრადიციულ სამოს უცხოელი სტუმრებისთვის კერავს. ისინი ხონის მეგრული სიმღერის ფესტივალის მონაწილეები არიან. ხო ქორეოგრაფები და თვითონ ვარჩევთ ფერებსაც, შეხამებას, გაწყობას, ყველაფერს. რაფერს რა უხდება გაწყობა, იმ მიხედვით კერავს. საუკუნის წინანდელი სიმღერები, რომელსაც ქართველი და უცხოელი მომღერლები ფესტივალზე შეასრულებენ, ძუკუ ლოლუამ თავის არქივში შემოინახა. ძველ ფირებზე ჩაწერილი კომპოზიციები ახლა ქართულ ხალხური სიმღერის მუზეუმში ინახება. სიმღერებთან ერთად აქვეა გამოფენილი ძუკუ ლოლუას ანსამბლის ყველა წევრის ფოტოც. მოიძიეთ თელმა ჯგუფმა ძველი სიმღერების შემსრულებელი მომღერლების ფოტოები, აღვადგინეთ მათი ბიოგრაფიები. ჩვენს მიერ იქნა მიკვლეული და მოგზაურებული აგრეთვე ძველი გუნდების მიერ შესრულებული სიმღერები. ვფიქრობ, რომ ეს ძალიან დიდი მნიშვნელობის ფაქტია. ფესტივალზე გამოსასვლელად ემზადებიან ანსამბლ დორთას წევრებიც. ისინი მივიწყებულ მეგრულ სიმღერებს 18 სექტემბერს გალა კონცერტზე გააცოცხლებენ. ადგილობრივი ანსამბლის გარდა სამდღიან კონცერტებზე 64 ქვეყნის 150 უცხოელი მომღერალი და ქართული შოუ-ბიზნესის წარმომადგენლებიც იმღერებენ. კონცერტზე შესრულებული მეგრული სიმღერები ფესტივალის დასრულების შემდეგ ერთ დისკად გამოიცემა. ჩვენ მუშაობთ ძირითადად ყველა მივიწყებული და ახსადენ სიმღერებზე, მეგრულ სიმღერებზე. ძველი მივიწყებული რაც კი დღეობით არ გამოდის სცენაზე, აი იმ სიმღერებზე მუშაობთ. ფესტივალის სტუმრებს საშუალება ექნებათ მეგრული სამზარეულოც დააგემოვნონ და თავადაც მიიღონ მონაწილეობა კერძების მომზადებაში. ხობის ყველა ცენტრალურ ქუჩაზე ადგილობრივი ხალხური ანსამბლის კონცერტები გაიმართება. მოხარული ვარ იმითი, რომ ხობის ფესტივალმა არნახულზე ჩემზე თავიდანვე რომ ვერ წარმოვიდგენდი ისეთი მასშტაბები მიიღო და დღეს შემიძლია ვთქვა, რომ ის შედგა და შემიძლია ვთქვა, რომ მე ბედნიერი ვარ იმით, რომ ამ ფესტივალმა უკვე საყოველთაოდ მოიხვეჭა სახელი. მეგრული სიმღერის ფესტივალი უკვე მეხუთე წელია ტარდება. ფესტივალი 18 სექტემბერს გალა კონცერტით დასრულდება. უცხოეთიდან ჩამოსულ სტუმრებს სამახსოვრო საჩუქრები გადაეცემათ. მაღალმთიანი მარათონი სტეფანწმინდაში სპორტული